მოქალაქეთა ნაწილი 200.000 ლარამდე სავალუტო სესხის აღებას შეძლებს. 2019 წლის 1 იანვრიდან ქვეყანაში 200.000 ლარამდე მოცულობის სავალუტო სესხების გაცემა აიკრძალა, რაც სამოქალაქო კოდექსში პარლამენტის მიერ შეტანილი ცვლილებით განისაზღვრა. ეროვნული ბანკის მიერ შეცვლილი რეგულაციის მიხედვით 200.000 ლარამდე სავალუტო სესხების გაცემა ნებადართული იქნება, ოღონდ გარკვეული პირობების შემთხვევაში. ვიდრე ივნისის საბანკო პარამეტრებს გადავხედავთ, საბანკო ასოციაციის პრეზიდენტს სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით უნდა დავუწყოთ კითხვა, რა გარემოებებია, რისი გათვალისწინებაც საავტო სესხის ასაღებად ამ მონაცემებით 200.000 ლარის ფარგლებში არის ხელმისაწვდომი. ალეკო ძნელაძე, საქართველოს საბანკო ასოციაციის პრეზიდენტი, შემოგვიერთდა საქართველოს სტუდიაში. მოგესალმებით. სესხების გადაწყვეტილებაზე და 200.000 ლარის ზღვართან დაკავშირებულ ცვლილებაზე კითხოთ. ეს არ ეხება მათ, ვისაც ვალუტაში აქვს შემოსავალი, მაგრამ ეხება მათ, ვისაც დეპოზიტი აქვს შესაბამისი ვალუტა. როგორ მუშაობს სქემა და რა შეღავათი შეიძლება იყოს მათთვის? შეღავათს გულისხმობ მსურველებისათვის, ვისაც უნდა რომ მაინც და მაინც ვალუტაში აიღოს ეს. უპირველეს ყოვლისა დიომშვიდობის მიესალმებ მაყურებლებს. აღნიშნული გადაწყვეტილება შედგება ორი ნაწილისგან. ერთი ნაწილი არის იმ ადამიანებისთვის შემსუბუქება სესხის აღების პროცესის, ვისაც სადეპოზიტო ხელშეკრულება აქვს უცხოურ ვალუტაში, მათთვის შესაძლებელი გახდა იმავე ვალუტაში აიღოს სესხი, რა ვალუტაშიც განთავსებული აქვს დეპოზიტი. მაგრამ მეორე კუთხით შეიზღუდა გამოთვლა, გამკაცრდა 200.000 ლარიანი ლიმიტის და დეპოზიტით უზრუნველყოფილი სესხები აღარ იქნება გათვალისწინებული 200.000 ლარიანი ლიმიტის გამოთვლაში. დიახ, ანუ რას გულისხმობს ეს? ეს გულისხმობს, თუ თქვენ გაქვთ სესხი მაგალითისთვის, რო ვთქვათ 150.000 ლარი ჩვეულებრივი იპოთეკური სესხი და 60.000 ლარი დეპოზიტით უზრუნველყოფილი სესხი, ამ ლიმიტის გამოთვლის მიზნებისთვის თქვენი ვალდებულება თაითვლება როგორც 150.000 ლარი და თქვენ ვერ აიღებთ უცხოურ ვალუტაში სესხს. ანუ 60.000 ლარი, რომელიც დეპოზიტით არის უზრუნველყოფილი, არ გაითვალისწინება მთლიან ვალდებულებაში. აღნიშნულ ადრე შეზღუდვა სესხის აღებისას. სესხის აღებისას უზრუნველყოფ, ანუ ამ ლიმიტის გადაჭარბებას თქვენ ახერხებდით, ვთქვათ, დეპოზიტით უზრუნველყოფილი სესხის შემთხვევაშიც და ამ შემთხვევაში თქვენ შეგეძლოთ რომ აგიღოთ უცხოურ ვალუტაში სესხი. ეს ერთგვარად შეფასებული იყო ეროვნული ბანკის მხრიდან, როგორც ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, შესაძლო ხრელი, რომელიც შეიძლება გამოიყენებინა მომხმარებელს ან საკრედიტო ორგანიზაციას, მაგრამ ეს როგორც ესმით არც ერთი გადაწყვეტილება და არც მეორე არ, ესე ვთქვათ, არ მოიცავს დიდი რაოდენობით სესხებს და დიდი მოცულობით სესხებს, ამიტომ უფრო ტექნიკურ გადაწყვეტილებას ვეძახი ამას, რომელიც გარკვეულწილად წინაშეზღუდვების მოწესრიგებისთვის არის მიღებული. კი ბატონო. ამ თემაზეც კიდე დამატებით ვიმსჯელებთ. მოდი გადავხედოთ ივნისის მონაცემები, მე მგონი ბატონო ალეკო სრულად გვაქვს შეკრებილი თავიდან ბოლომდე. რას გამოყოფთით ტენდენციებიდან, რას გამოყოფთით ვითარებიდან, რომელიც სრულადია და ინდიკაციას იძლევა, საკმაოდ საინტერესო, რა ვითარება აქტივების მიმართულებით, ასევე ბანკების კუთხით, იძლევა თუ არა, არის თუ არა სიახლეები ვითიბიდან გამომოკლ, ბევრი თემები, რომელსაც მუდმივად ყოველკვირეულად თქვენის დახმარებით ვაწვდით საქმიან საზოგადოებას. ეხ, მეორე კვარტალი დამთავრდა და შეფასებას ვაკეთებთ, საკმაოდ მნიშვნელოვანი ორი კვარტალი ჰქონდა, იმიტომ რომ ცვალებადი იყო მდგომარეობა რეგიონში, ცვალებადი მდგომარეობა იყო ქვეყანაში. მოლოდინების კუთხითაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იმდენად განსხვავებული მოლოდინები იყო, ყოველთვიურად იცვლებოდა ეს მოლოდინები, რომ დღევანდელი გადმოსახედიდან შეგვიძლია ვთქვათ, რომ საბანკო სექტორმა და მთლიანად ეკონომიკამ არსებულ გამოწვევებს არათუ გაუძლო, არამედ საკმაოდ მაღალი, ასე ვთქვათ, აქტივობით და კარგი ზრდის ტემპით შეხვდა. საბანკო სექტორი წლევანდელი წლის მაჩვენებლებით ვერ ვიტყვი, რომ ვთქვათ, ზრდის ტემპს გულისხმობ, ვერ შეედრება ვთქვათ 2019 წლის მაჩვენებლებს ან 18 წლის მაჩვენებლებს, მაგრამ ეს ტემპი მნიშვნელოვნად შემცირებული არ არის. საკრედიტო პორტფელის 12-თვიანი ზრდის ტემპი ვალუტის ცვალებადობის გამოკლებით დაახლოებით 18%-ამდეც კი არის. აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველაზე მაღალი ზრდის მაჩვენებელი კლავინდებურად
ინარჩუნებს მცირე და საშუალო ბიზნესის, ანუ ბიზნესის დაფინანსება, რაც კიდევ ერთხელ იძლევა იმის, ესე ვთქვათ, პროგნოზირების საშუალებას, რომ ეკონომიკა ითხოვს დღეის მდგომარეობით დამატებით ფინანსირებას. აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ ეროვნულ ბანკთან არაერთხელ ვისაუბრია, რომ სამხარებო სესხების მიმართულებით არის უკვე გააქტიურებული მოთხოვნა, ანუ სამხარებო სესხების გაცემის ზრდის ტემპი საკმაოდ მაღალია, მაგრამ საუბრობ ჰიპოთეკური სესხების გარეშე და ნებისმიერი ბიზნეს მიზნობრიობის სესხების გარეშე. მაგრამ ეს ალბათ ლოგიკურიც არის, რადგან 2018 წლის რეგულაციის შემდეგ მუდმივ რეჟიმში ხედავდით ჩვენ სამომხმარებლო სესხების შემცირებას. უფრო მეტად მგონია, რომ მომხმარებლები გადაეწყო დღევანდელ უკვე რეჟიმზე, ესე ვთქვათ, იმ მოთხოვნების თაკმაყოფილებაზე, რა მოთხოვნებიც 2018 წელს შემოვიდა ჩვენს ცხოვრებაში. Ну ამის შემდეგ დაემთხვა კრიზისი, ვიცით კიდევაც არაერთი რესტრუქტურიზაცია, არაერთი გადავადება სესხების გადახდის, ამიტომ დღევანდელ დღეს აი ეს გადანაწილება, ესე ვთქვა, სამომხმარებლო სესხების ნაწილში აბსოლუტურად ლოგიკურად მიმაჩნია. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ჰიპოთეკური სესხების შეზღუდვა უცხოურ ვალუტაში, ვადის შეზღუდვა 10 წლამდე პრაქტიკულად უზრუნველყოფილ სამომხმარებლო სესხთან გაიგივა აღნიშნული სესხი, თუ საპროცენტო განაკვეთს არ ჩავთვლით, რომელიც ხანდახან განსხვავებულია ხოლმე, და აქედან გამომდინარე მგონია, რომ ხშირ შემთხვევაში შეიძლება გაერთიანებასაც კი კონდეს ადგილი, როდესაც დაგრძელვადიანებას ახდენს მომხმარებელი ამა თუ იმ სესხის უცხოურ ვალუტაში. რაც შეეხება საპროცენტო განაკვეთებს, საპროცენტო განაკვეთები მზარდი ხასიათის არის. ლარში უკვე, ესე ვთქვა, საგრძნობლად გაიზარდა საპროცენტო განაკვეთები და უკვე 13%-იან ნიშნულსაც კი გადავწყვით. ერთიანობაში 11.26-ამდე გაიზარდა მთლიანად საპროცენტო განაკვეთი მთლიან საკრედიტო პორტფელში. უცხოურ ვალუტაში ისეთი საგრძნობი დღეს ვერ არის ზრდა, რადგან როგორც ვიცით, სულ ორი თვეა რაც იცვლება საპროცენტო განაკვეთები და ველოდებით, რომ ევროშიც გაიზრდება თვის ბოლომდე 25 პუნქტი საპროცენტო განაკვეთი. ეს ყველაფერი აისახა მოზიდულ სახსრებზე, მაგრამ ჯერჯერობით საკრედიტო პორტფელზე ასახული არ არის. კვავინდებურად აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ როგორც წლის ბოლომდე, ასევე შემდეგი ალბათ წელიწად ნახევრის განმავლობაში არ უნდა ველოდოთ ისეთ დაბალ საპროცენტო განაკვეთებს, როგორც წინა პერიოდში იყო. ეს მომხმარებელმაც უნდა იცოდეს და ამ თვალსაზრისით, ესე ვთქვათ, გარკვეული მოლოდინები ამაზე ფათქა დააწყოს. რატომ არ ველოდებით დაბალ საპროცენტო განაკვეთებს? როგორც ნახეთ, უკვე ევროკავშირმაც და ამერიკის შეერთებულმა შტატებმაც ინფლაციის წინააღმდეგ ერთ-ერთ ზომად მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება გამოიყენა. საკმაოდ მაღალი რჩება ინფლაციის მაჩვენებელი, 9% არის ამერიკაში, 8% პლუს მინუს არის ევროკავშირის ქვეყნებში და 80% არის თურქეთში. ნუ საქართველოში 13%-თან ვართ ახლოს და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ უკვე აგვისტოს თვიდან მნიშვნელოვნად შემცირებას დაიწყებს საქართველოში ინფლაციის მაჩვენებელი. და ეს გარდა იმ ფაქტორისა, რომ დღეის მდგომარეობით უკვე ეს წნეხი მოხსნილი არის და ასევე ეროვნული ბანკი ამბობს, რომ უნდა მოიხსნას წნეხი, ვთქვა, საკრედიტო პორტფელის ზრდის ნაწილშიც, მეორე კუთხით საკმაოდ მაღალი იყო შარშანდელი მაჩვენებლები ამ პერიოდში და, ესე ვთქვა, გარკვეულწილად და კორექტირება უნდა მოხდეს ინფლაციის მაჩვენებელს. ეს არის კლასიკური შეფასება, პროგნოზი. ამაში ვითვალისწინებთ, რომ სხვა გარე ფაქტორები მნიშვნელოვან როლს არ მოახდენენ, რადგან როგორც ვიცით, საკმაოდ მერტევი მდგომარეობა არის, როგორც ნავთობპროდუქტების ფასებთან დაკავშირებით, და ძალიან დიდი მოლოდინები არის ამ კუთხითაც, შეიცვლება თუ არა მდგომარეობა, და სხვა მიმართულებითაც, საკვე პროდუქტებთან დაკავშირებით, იქნება თუ ენერგომატარებლებთან მიმართებაში დღეს საკმაოდ მაღალი კითხვის ნიშნები, ანუ ესე ვთქვათ, მაღალი ინტერესი და მოდ მკაცრი კითხვის ნიშნები დგას ამ კუთხით. მეორე მხარეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნეგატიური პორტფელის შემცირება მიმდინარეობს იმ ტენდენციით, რა ტენდენციითაც მიდიოდა უკვე აი 2020 წელი, რომ გადავიარეთ და ერთგვარად შევაფასეთ მოლოდინები და ავწიეთ რეზერვები, ამის შემდგომ ესე ვთქვათ, პრობლემური სესხები და მათ შორის ეგრეთ წოდებული გადაფუტებული სესხების რაოდენობა მცირდება, მოცულობა
ხორციელდება და რეზერვების შემცირებასაც ხედავთ. ერთიან მასშტაბში რეზერვების შემცირება არ არის, იმიტომ რომ ზრდის ტემპი მეტნაკლებად გაზრდილია და ამით ძალიან მოხარული ვართ. მეორე ნაწილში შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრაქტიკულად საკრედიტო პორტფელი უბრუნდება პანდემიამდელ მდგომარეობას. და მსოფლიოს მასშტაბითაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ-ერთი ხარისხიანი საკრედიტო პორტფელი არის საქართველოში და გარკვეულწილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ როგორც საბანკო სექტორმა გაუძლო და გადალახა ეს კრიზისები დღემდე, რა კრიზისებიც იყო საკმაოდ, ასე ვთქვათ, შემართებით და მდგრადად, მეორე კუთხით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეკონომიკური ზრდის ტემპიც რეალურად ნახეთ და რეალურად აისახა ეს ყველაფერი. ამ შემთხვევაში არის თუ არა ეკონომიკური ზრდა უკვე საკრედიტო პორტფელზე მოქმედი, როცა ამ შემთხვევაში პირიქით ბიზნესი თქვა და სესხების გაცემის აქტივობა ზრდის ხოლმე ეკონომიკას. ესე უხეშად რო ვთქვათ, ერთ-ერთი ვერ ვიტყვით, მაგრამ უხეშად რო ვთქვათ, საბანკო სექტორი და საბანკო სექტორის საკრედიტო პორტფელი იმდენად დიდი არის, ანუ კლიენტ შიდა პროდუქტის ხელა არის და დაახლოებით 100 წრებს, ან ოდნავ ჩამორჩება ხოლმე. ანუ რეალურად შეგვიძლია ვისაუბროთ, რომ თუ განსხვავებული მდგომარეობა არის ან ეკონომიკაში, ან საბანკო სექტორში, ანუ ესე ეკონომიკა არ იზრდება და საბანკო სექტორი მკვეთრად იზრდება, ან პირიქით საბანკო სექტორი არ იზრდება და ეკონომიკა მნიშვნელოვნად იზრდება, ან საბანკო სექტორი საარალიანია და აქეთ უყურებთ რაღაც კოლოსალურ რიცხვებს ზრდის ტემპის, ეს აუცილებლად კითხვის ნიშნის გაჩენის წინაპირობა არის. ამიტომ დღეის მდგომარეობით 21 წელიც და 22 წელიც პრაქტიკულად პარალელში მიყვებოდა ორივე ერთად, ანუ ეკონომიკის ზრდის ტემპიც და საბანკო სექტორიც. მაგრამ აქვე უნდა ვახსენოთ, რომ საბანკო სექტორი კლავინდებურად რჩება ეკონომიკის ერთ-ერთ მთავარ დამფინანსებლად და ნებისმიერი შეზღუდვა ბანკო სექტორის კუთხით აუცილებლად აისახება ეკონომიკურ ზრდაზე. განსხვავებით იმისა, იქნება ეს თუ არა რეფინანსირების განაკვეთისურება, თუ რეფინანსირების განაკვეთის ხატება ეს მაგალითად ახალი რეგულაციებით ან შეზღუდვებით. რეფინანსირების განაკვეთის და მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებამ იმდენად დიდი ეფექტი ვერ მოახდინა ეკონომიკურ ზრდაზე, რადგან გამოჩნდა და ალტერნატიული და ფინანსების წყაროები და ალტერნატიული რესურსები, ასევე გაიზარდა უცხოურ ვალუტაში ფინანსირებაზე მოთხოვნა, მაგრამ მეორე კუთხით დღეს ამ მიმართულებითაც მნიშვნელოვნად გაიზრდება საპროცენტო განაკვეთები და მნიშვნელოვანი არის, რომ დღეს არ შევაფერხოთ საბანკო სექტორი ზრდის მაჩვენებლების კუთხით, რადგან კიდევ ერთხელ ძირითადი დაფინანსება მაინც ბიზნესზე მიდის და ეს პირდაპირ პროპორციულად აისახება რა თქმა უნდა ეკონომიკურ ზრდაზე. რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი არის რაღაც გარკვეული სექტორების კონტროლი, რადგან არის იმისი რისკი, რომ უკვე ქვეყნიში და მოთხოვნა აისახება ინფლაციის მაჩვენებელზე, მაგრამ აქვე უნდა ვახსენოთ, რომ გარკვეული ასახვა ყოველ ჯერზე იყო, მაგრამ დღეს ახლა საუბარი არის, რომ როდესაც რეგიონალური პრობლემები აღარ აისახება ინფლაციის მაჩვენებელზე, არ ჩაანაცვლოს მაღალმა შიდა მოთხოვნამ. მაგრამ აქაც ძალიან რთული არის. როგორც ვიცით, ტურისტული შემოდინება ქვეყანაში საკმაოდ მაღალი არის, ასევე გზავნილების კუთხითაც საკმაოდ მზარდი ხასიათი აქვს ამ მაჩვენებლებს. ამიტომ მხოლოდ საკრედიტო პორტფელის კუთხით არ უნდა, ესე ვთქვათ, შევხედოთ მოთხოვნის ზრდას და ანუ აბსოლუტურადაც რო გაჩდეს, ესე ვთქვათ, ის შესაძლებლობა, რომ მაგალითისთვის ვთქვათ, სამხრობლო სესხები არ გაიცეს, ძალიან დიდი შანსია, რომ მაღალი იყოს კლავინდებურად მოთხოვნა. კონკრეტული მაგალითი არის, რომ იპოთეკური სესხების ზრდის ტემპი გარკვეული თვეების შემცირებაც კი ჰქონდა საკრედიტო პორტფელში, მაგრამ როგორც ტრანზაქციების, ასევე მოცულობების თვალსაზრისით, არც ერთი თვე შემცირება არ ყოფილა უძრავი ქონების ყიდვა-გაყიდვაში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კონკრეტულად შევაფასოთ მდგომარეობა და შემდეგი 6 თვისი განმავლობაში დღეს ძალიან ოპტიმისტურად ვართ განწყობილი, იქიდან გამომდინარე, რომ აი ყველაფერი ეს ასახავს იმას, რომ საკრედიტო პორტფელი მეტნაკლებად კი არა და ძალიან ჩანსაღია, მაგრამ შემდეგი 6 თვის განმავლობაში უნდა შევქნათ ის პოტენციალი, რომ ის ზრდის ტემპი და ის
გადაფასებები ეკონომიკის ზრდის ტემპის, რომელიც წელს მივიხეთ, უკვე მომავალ წელზეც აისახოს და არ მივიღოთ ერთგვარი, ესე ვთქვათ, ამ შეზღუდვების ეფექტი უკვე 23 წელს. მადლობა ბატონ ალეკო, დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მთელი დღის განმავლობაში ნახავთ ჩვენი საუბრის არამხოლოდ ვიდეო ვერსიას, არამედ ტექსტუალურ შეჯამებასაც საბანკო ასოციაციისა ივნისის თვესთან მიმართებით. ჩვენ ივნისის თვეზე ვისაუბრეთ ახლა, ცალკე ამ ორი კვარტლის ძითას გახსნა საუბარი ბატონო ალეკო ძნელაძემ, ამას ცალკე უკვე დავაჯამებთ და შემოგთავაზებთ. მადლობა საქართველოს საბანკო ასოციაციას და მის პრეზიდენტს უბრალოდ.